PMG. გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბეკა ბაციკაძე გაუძღობა. შეგახსენებთ, ჩვენი მოსმენა შეგიძლიათ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93.5-ზე, 102-ზე და 8-ზე. ესემე კითხვა ელექტროსადგურებისთვის ტარიფებს დაადგეს მტკვარი ენერჯი. საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაცია გარდაბნის ფოსადგური და G-Power ეს 4 სადგური 2019 წლიდან ელექტროენერგიას ახალი ფასით გაყიდიან. არეგულირებელი კომისიის ხდომა 12 საათზე დაიწყება, მანამდე კი სემეკიდან დავით ჯალღონე შემოგვერდება. დავით, გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით. სემეკით მოსადგურებისთვის ორგანაკვეთიან ტარიფს დაადგენს. ესენია ელექტროენერგიის წარმოების ტარიფი და გარანტირებული სიმძლავრის საფასური. ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესოა ელექტროენერგიის წარმოების ტარიფი, რადგან თბოელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია მიეწოდება ქსელს, რომელიც შემდგომ უკვე საბოლოო რიგით მომხმარებლებამდე მოდის. აღსანიშნავია, რომ თბოსადგურები მუშაობენ ბუნებრივ გაზზე, შესაბამისად მათი წარმოების ტარიფზე განსაკუთრებული გავლენა აქვს ბუნებრივი გაზის ფას, რომელსაც ისინი დოლარში შეიძენენ. როგორც ხდომის დაწყებამდე სემეკის წევრი გოჩა შონია ჩვენთან საუბრისას განმარტავს, 2019 წლიდან რა ტარიფებიც დაუდგინდება თბოსადგურებს, ის გავლენას ამ ეტაპზე ვერ მოახდენს ელექტროენერგიის სამომხმარებლო ტარიფზე, რომელიც სემეკს 2020 წლის ჩათვლით უკვე დადგენილი აქვს. ტარიფები გავლენას ვერ მოახდენს, იმიტომ რომ რეალურად კურსი, რომელთაც ჩვენ ახლა ვითვლით, რეალურად საფასური არ შეცვლა. $153-იანი გაზი როგორც იყო, ისევე დარჩა. კურსი როგორც მახსოვს, თუ არ ცდები ჩვენ როცა დავითვალეთ წინა დათვლაზე 2017 წლის ბოლოს, იყო უფრო მაღალი ვიდრე არის ახლა და შესაბამისად რა თქმა უნდა ეს გავლენას ვერ მოახდენს. ჩვენ ყვა შესაბამისი ანალიზი გაკეთებული ამ მიმართულებითაც და ვხედავთ, რომ ამ მიმართულებით კომპანიებს არანაირი, ასე ვთქვათ, განაწლების კომპანიებს არანაირი ფინანსური პრობლემა არ ექნებათ. შეგახსენებთ, რომ თბოსადგურები განსაკუთრებული დატვირთვით ზამთარში მუშაობენ, როცა ჰიდროელექტროსადგურები შედარებით ნაკლებ ელექტროენერგიას გამოიმუშავებენ. რა ფასად გაყიდიან ისინი 2019 წლიდან ელექტროენერგიას, ამას ჩვენ რამდენიმე საათში გავიგებთ. ბექა, მადლობა, ეს დავით ჯალღონია იყო. განაგძობთ, საქმის კურს თხილი მოწინავე საექსპორტო პროდუქტებში უნდა დაბრუნდეს. როგორ აპირებს ამ გამოწვევის დაძლევა სოფლის მეურნეობის სამინისტრო, უწყვება ამ წუთებში წლიურ ანგარიშს წარადგენს, რომელსაც სალომე მეცხვარიშვილი ესწრება. სალომე, გამარჯობა. შენ პირდაპირ ეთერში. ბექა, სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა 2018 წლის შეჯამება, რომელიც სოფლის მეურნეობის სფეროს მოიცავდა სრულად. მინისტრმა დეტალურად ისაუბრა იმ ცვლილებების შესახებ, რაც 2018 წელს განხორციელდა, მათ შორის საკანონმდებლო მიმართულებით, წყლის, ჰაერის, ტყის კოდექსის ამ ტყის კოდექსთან დაკავშირებით, რომელიც უკვე 2019 წელს უნდა შევიდეს ძალაში. ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს თავად ლევან დავითაშვილისგან, სოფლის მეურნეობის მინისტრისგან მიიღოთ დეტალური ინფორმაცია, მათ შორის იმ საკითხსაც, რომელზეც შენ უკვე ისაუბრე, უბრალოდ ხილს შეეხებოდა. ბატონ ლევან, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში თქვენ საინტერესო რამ ახსენეთ დღეს თქვენს გამოსვლაში და წლის შეჯამებაში? თქვენ თქვით, რომ თხილი უნდა დაუბრუნდეს მოწინავე პოზიციებს საქართველოს ექსპორტში და ჩვენ გვახსოვს, რომ ის მეორე ადგილზეც კი იყო ეს პროდუქცია, თუმცა შემდგომ გარკვეული პრობლემების გამო ეს ასე აღარ არის. როგორ აპირებთ აი ამ ყოველფრის განხორციელებას? კეთილი, დიდი მადლობა პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს და მინდა დამდეგი ახალი წელი მივუბოცო. რა თქმა უნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანი კულტურაა, ზოგადად თხილი და კაკლოვანი კულტურები. ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ამ კულტურების განვითარებაზე და საქართველოს გააჩნია გეოგრაფიული უპირატესობა ამ კუთხით და შესაბამისად ეს გამოსაყენებელია, თან ეს არის მოთხოვნადი პროდუქტი. თუმცა გამოწვევა არის, გამოწვევა უკავშირდება დიდწილად ფერმერების მომზადებას და ჩვენ გვაქვს კარგი პრაქტიკა. 2018 წელს 1500 ფერმერზე გავრცელდა, რომელმაც უპრობლემოდ მოსავალი დანაკარგის გარეშე მიიღო. ეს უკავშირდება რა თქმა უნდა იმ ღონისძიებებს, რომელიც ტარდება ფაროსანასთან მიმართებაში, მაგრამ იცით, რომ თხილში პრობლემები არ არის მხოლოდ ფაროსანათი და არ მთავრდება. ეს უკავშირდება სხვადასხვა მავნებელ დაავადებას და აქ სწორი აგრონომიული ღონისძიებები აუცილებელია. სწორად ორგანიზებული ფერმერები იღებენ მოსავალს. 1500 ფერმერში განხორციელდა ეს პროგრამა თხილის წარმოებელთა ასოციაციის მიერ. სამინისტრო და
ასოციაცია 2019 წელს გეგმავს თანამშრომლობას, რომ მასშტაბები გაიზარდოს და უკვე 15,000 ფერმერი მინიმუმ ჩაერთოს, რომელსაც ექნება სწორი საშუალებები, მათ შორის საწამლი აპარატები, კონკრეტული რეკომენდაციები, იმუშავებენ აგრონომები მათთან იმისთვის, რომ ის პრაქტიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს კონკრეტული რუკა, რომ მოვიყვანოთ მოსავალი, განხორციელდეს უკვე მასშტაბურად. ფიქრობ, რომ 2-3 წელიწადში ჩვენ მართლაც აღვიდგენთ იმ პოზიციებს, რომელიც ჰქონდა ამ კულტურაში. ბატონ ლევანი, თქვენ ახსენეთ, რომ აზიური ფაროსანა არ არის ერთადერთი პრობლემა ქართული თხილისთვის და მათ შორის ჩვენ გვახსოვს მაგალითად გასულ კვირას გავრცელებული ინფორმაცია, რომ ევროკავშირმა მოაბრუნა ქართული თხილი. აი ამ მიმართულებით რანაბიჯების გადადგმას აპირებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მსგავსი ტიპის ქმედებები ქართული თხილის იმიჯს აზიანებს ზოგადად. ხომ არ არის საფრთხე იმისა, რომ ევროკავშირმა გაამკაცროს ღონისძიებები ქართული თხილის იმპორტისას? კი ბატონო, გეტყვით, რომ არანაირი რისკი ქართული თხილის ექსპორტის ევროკავშირში არ არსებობს და არ იარსებებს. სამწუხაროდ უპასუხისმგებლოდ ხდება ხოლმე ინფორმაციის გაშუქება. ეს არის წლის შეჯამება, როდესაც ინფორმაცია იდება ევროპულ საიტებზე, თუ რომელი ქვეყნიდან რამდენი პარტია გაბრუნდა უკან, იმის გამო, რომ მასში აღმოჩენილია კონკრეტულად აფლატოქსინი, ის ნივთიერება, რომელიც ყველა კანკლოვან კულტურაში შეიძლება განვითარდეს არასწორი შენახვის თუ ტრანსპორტირების პირობებში, და საქართველოს რა თქმა უნდა გამონაკლისი არ არის, თხილის ყველა წამყვანი ექსპორტიორი ქვეყანა იგივე პრობლემას აწყდება. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ეს მინიმუმზე დავიყვანოთ და საქართველოს მონაცემები მართლაც მინიმალური იყო, ასობით განხორციელებული ექსპორტიდან საქართველოში დაბრუნდა მხოლოდ 6 პარტია, მაშინ როდესაც სხვა წამყვან ქვეყნებს აქვს 10-ით და უფრო მეტი უკან დაბრუნებული პარტია, და საქართველოში სამწუხაროდ წარმოჩენილი იყო ეს ინფორმაცია ისე, რომ საქართველოს თხილი ადამიანებს ჯანმრთელობაზე მოქმედებს უარყოფითად, პრობლემატურია და ასე შემდეგ. ეს ნამდვილად ასე არ არის. საქართველოს გააჩნია ამ კუთხითაც სწორი კონტროლის სისტემა, თხილის რეგლამენტი შემოვიღეთ და იცით, რომ ყველა საექსპორტო პარტიის მიკლევადობა საქართველოში არსებობს, მათ შორის მაღალი დონის სტანდარტების დანერგვა ხდება ყველა იმ გადამამუშავებელ საწარმოში, რომელიც საქართველოში გრანტის ფორმატში შეიქმნა. გასაგებია, ბატონ ლევან, თქვენ დღეს ახსენეთ ასევე, რომ მნიშვნელოვანია სოფელში ცხოვრების დონე დაუახლოვდეს ქალაქში მცხოვრებთა დონეს. აი რა მექანიზმით შეიძლება მოხდეს აი ამ დონების დაახლოება ცხოვრების დონისას? კი ბატონო, ეს არის აუცილებლად მთავარი გამოწვევა, მთავარი პრიორიტეტი, იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი სოფლად ცხოვრობს, ისე დაახლოებით 40%. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ იქ ადეკვატური ეკონომიკური შესაძლებლობები გაჩნდეს. ზოგადად ეს კომპლექსური გეგმა, რომელიც სოფლის განვითარების სტრატეგიაში აღწერილი, ეს უკავშირდება ბევრი სამინისტროს საქმიანობას, იმისთვის რომ განვითარდეს სოფლად სოციალური სერვისები, მათ შორის ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. თუმცა კონკრეტულად ჩვენი სამინისტროს როლი არის იქ გაჩნდეს დამატებითი სამუშაო ადგილები, რომელიც უკავშირდება გარკვეულ ეკონომიკურ საქმიანობებს, ეს უკავშირდება სოფლის მეურნეობას, პირველ რიგში სოფლის მეურნეობის განვითარებას, მაგრამ არა მხოლოდ გადამამუშავებელი საწარმოების გაჩენას სოფლად, რომელიც დაწყებულია და რამდენიმე ასეული საწარმო ჩვენი ხელისუფლების პირობებში შეიქმნა, მაგრამ მასშტაბი კიდევ უფრო გაიზრდება, კიდევ უფრო მეტი იქნება ინკლუზიურობა და მეტი ხალხის ჩართულობა მოხდება, და ამავე დროს სხვადასხვა ბუნებრივი რესურსების, მათ შორის ტყის რესურსების სწორად გამოყენება, რომელიც ასევე ეკონომიკური შემოსავლის წყარო შეიძლება იყოს მოსახლეობის მდგრადად გამოყენების პირობებში, რა თქმა უნდა, და ასეთი პროგრამები სამინისტროს მიერ დამუშავებულია, პლუს ეკოტურიზმი, პლუს აგროტურიზმი, ეს ყველა ის მიმართულება, რომელიც ხელს შეუწყობს ცხოვრების დონის ამაღლებას. რადგან წლის შეჯამება არის დღეს, თქვა სოფლის მეურნეობის სამინისტროში, აი მთლიანად როგორი შთაბეჭდილება დაგიტოვათ 2018 წელმა, როგორი იყო ის ფერმერებისთვის, სოფლის მეურნეობის სფეროში დასაქმებული ადამიანებისთვის, და როგორი არის თქვენი სამომავლო გეგმები ასე? კეთილი, მიუხედავად იმისა, რომ სოფლის მეურნეობა ყოველთვის გამოწვევებით ახსავსია, 2018 წელსაც არაერთი ქონდა გამოწვევა, მაინც ჩვენ ვართ ოპტიმისტურად განწყობილი, იმიტომ რომ 18 წელი იყო გამორჩეული მოსავლიანობით, ჩვენ მივიღეთ მეტი მოსავალი როგორც ძირთად ინდუსტრიულ კულტურებში, ეს უკავშირდება ყურძენს, ვარს, მანდარინს და ასე შემდეგ, გაზრდილია ექსპორტი ყველა მიმართულებით, გაზრდილია გადამუშავება და წარმოება, და საბოლოო მონაცემები ჩვენ დაახლოებით 1 წლის თავზე გვექნება, სადაც მომავალი წლის შემოდგომით, და საბოლოოდ მაკრო მონაცემებსაც შევაჯამებ, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ სექტორულად ყველა მიმართულებებში ჩვენ გვაქვს გაუმჯობესება. ეს გვაძლევს იმის იმედს, რომ საქართველოს კიდევ უფრო მეტი ენთუზიაზმით განვახორციელოთ ის პოლიტიკა, რომელიც მე ვთვლი, რომ სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით არის აბსოლუტურად სწორი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენს გვერდით იყო სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი, რომელმაც დეტალურად ისაუბრა 2018 წელს სოფლის მეურნეობაში და გარემოს დაცვის მიმართულებით არსებულ გამოწვევებზე და იმ შედეგებზე, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს.
Մատլուբա սալոմ է չխարուշտը ամցխադի ալիվան դավիտաշվուլս սկարաց է մաշմանածի լոգուշտուս գանուկ զոպտը էրս տեվզիս պրոդուկցիս իմց արմայվելի կոմպանի շեպեսի ախալի տեվզիս ատզլո դայի խուրոս հետեպատ միջնի ատա չակետա։ Կոմպանիս դիրեկտորի ամբոպցրոմ ուկ է չէ մուշավ բուլ, ոգտ պրոյեկտի ռոգորում դամբողտ է սեկրեց ոտա բուլի ջիպիս գակետևա, իմ իշտույսրոմ արդսած արմոդազրալդես Հուսետի սրկին իգզամ սակարտոլում դեղ գադասազիտ տրիրթե բիսնած զտ արիպի գանախյորը գանցխարեպա կոմպանիս օպիցիալ ուրվ գրձը գամուկ էղնաս ավոբարեր Հուսետիտան Ազերբայիջանիս գավուլից սակարտոլում դեղ շավի մետալե Սակրտոս խոպիլի պրեզիտենտիս ադմինստրածիս խոպիլի խենձգոնելի գյորգի աբաշիշվինի մուշավաս գայերոս էկոնոմիկ որդա սոցիալ ուրսակ միտա դեպարտամենչի գաղգզելեպց ռագործ վայիսբուկիս պիրատ գուերձ է աբաշիշվ Եմ կոտրատմը ճավջովադիս գամզիրձը ախլ կոմպլեկշի սկոերի գախսնար, ոգործը BMG-ս կոմպանիաշի գանուցխադես ացարտուլի է կոմպլեկշի բինեմիս ասի պրոցենտիուկը գաղիդուլի է, սատաց պիրոլի սարտուլի կոմերցուլի պարտեպիս Սեմ կատրատի որ շեսանիշնով ամբովս աղնիշնավս, վիրվելի ես արիս չվենի պրոյեկտիս ճավճավածիս գամզիրզ է, դասրուլեպա, այս պրոյեկտի այս շենուբար ում ենս ասկոյնակ հետավտ, որյատաստեղսումեց կաղսնա, ես արի սկվերի ռոմելից գագետտը սորետ եմ կատրատիս մեր ամուբնիստույս, դա առամարդո չոնի մած խորեպլեպիստույս, արիս մտլիանը դադապտիրեպուլի շեզգուդուլի մեմորանդումի, հիս չետեգատաց ամդենի մետվեշի մույեցխո ես սուլամազեսի սկերի դա նիշանդովլիվի աղունիշնոտ, ռոմ առամարտո եմ կատրատիս ամ կոնգրետ ուլի կոնպլեկսիս մացխորեպլեբի իսարգեպլեմով ասկերիտ, առամե� Աչարիս տորիստուլի պոտենցիալիս պապուլարիզացի իստույս մամոլածալս 5 միլիոն որաս արմուցտը ծամետի ատասոտխասի լարի դայի խարջե բամ տանքիս պարգլեպշի գամարդեր բուլշեսկերի սուպլեպ աչարիս տորիզմիս Դիդի բրիտանյատիս խոպիլի պրեմիեր մինիստրի Մարգարետ Թետչերի շեսացլու օրմուցտատի պունտիս տերլինգիս ախալ բակնոնցը գամուսախոն դելի մելիս ինպորմացի Թետչերիս գարդա կանդիդատ է բատ Մոյազրեբակի Սակմիս կուրսի ամի դասրուլ է բուլ է չուրի մեծ ածտոր մուծտա խուծ ուծտա շեղթայության մանեց մաբրով որադրով իրտույս տրոյպիչ։